მოგესალმებით, დღეს გაგიზიარებთ პრასის ფხალის რეცეპტს იმერულად, მანამდე კი სხვა საინტერესო ვიდეოების თანახავად გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი. Ამ უგემრიელესი ფხალის მოსამზადებლად კი დაგჭირდებათ მოხაშული პრასი, ნიგოზი, ძმარი, ქინძი, ნიორი, მარილი, წიწაკა და ბროწეული გემოვნებით. პირველ რიგში მოხაშული პრასი გაწურეთ კარგად, როგორც ვიდეოში ანაჩვენები. შემდგომ დაამატეთ გატარებული ნიგოზი და კარგად გადაურიეთ. ამ რაოდენობის პრას ჭირდება დაახლოებით 2 სუფრის კოვზი ძმარი, თქვენ შეგიძლიათ კეთების პროცესში დააგემოვნოთ და სურვილისამებრ დაუმატოთ. კვლავ გადარევის შემდგომ დაჭერით სასურველი რაოდენობის ქინძი და ნიორი, მე გამოვიყენე 1 კონა ქინძი და 2 კბილი ნიორი. ბოლოს კი მოაყარეთ მარილი გემოვნებით. ასევე ამ შემთხვევაში არ გამომიყენებია, მაგრამ პრასის ფხალს ძალიან უხდება დაღერღილი წიწაკა და ბროწეული, რომელიც შეგიძლიათ სურვილისამებრ დაამატოთ. როგორც ხედავთ, პრასის ფხალის მომზადება ძალიან მარტივია და ამავდროულად უგემრიელესია იმერულ მჭათთან ერთად.